רחל מדחת, רחל מדחת. כבשם מבלי למזור, ארס מקיתך וארס רוז, ארס מקיתך וארס רוז. შემატკივრობდა. იმიტომ რომ მაშინ თქვენი ერთი ზარი იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან გთხოვთ უმორჩილესად და გევედრებით ყველას, რომ აი ეს ერთი ზარი, რომლითაც ადრე მე მეხმარებოდით, დაეხმარეთ აი ამ ადამიანებს. მართლა ჭირდებათ მას თქვენი დახმარება.